საქმე იმითო დავიწყე რომ ფიქრობ რაც გიყვარს და რაც გაინტერესებს ის უნდა აკეთოთ და ეს დარგი ძალიან საინტერესო მგონია იმიტომ რომ წარმოადგენს ხელოვნების და ბიზნესის რაღაც სპეციფიურ სინთეზს სადაც ჩვენი შემოქმედება განსაზღვრავს სხვისი ბიზნესის წარმატებას და მე ეს განაპირობებს მე უკვე შენი საქმის განვითარებას. მე თვითონ ყოველდღიური პროცესია ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჯერ ყოველდღე მომართული ხარ რაღაც ახლის მოფიქრებაზე, რაღაცის შექმნაზე. და პრინციპში ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს ხვდები ყოველდღე, იმიტომ რომ განსხვავებული პროფესიების ადამიანები მუშაობენ ერთად და ბევრ საინტერესოს იგებ და იღებ ყოველდღიურად. ბრენდების ადამიანებთან ურთიერთობა არის ახალი ამ ქვეყნის ისტორიაში და ესე ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, როცა ამ საქმეს ვირჩევდი. ხო, ვითარდებოდით ესე ეტაპობრივად რა, ჯერ 3 კაცი, მერე 5, მერე 10, 15, 20, 25, 40 ეს და დაახლოებით 10 წელია რაც ვარსებობ და პრინციპში ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი წარმატებისთვის გვაქვს მიღწეული, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო. სირთულეებს რაც შეეხება, თავი არ მახსენდება დღე, როცა სირთულე არ ყოფილა რა. არა, ეს სირთულეები თავისთავად, როცა გიყვარს ის, რასაც აკეთებ, უფრო დასაყრდენს წარმოადგენს ჩემი აზრით, ვიდრე ვთქვათ, ხელის ჩაქნევის საბაბს. მოგვი მინდა რომ ეს საქმე რაღაც საერთაშორისო სტანდარტით და ხარისხით ვაკეთოთ და ამ ფორმით დავფუძნდეთ ამ დარგის საერთაშორისო რუკაზე.